ფონდი ქომაგის ოფისში სხვადასხვა პროფესიის წარმომადგენლები შეიკრიბნენ, რომლებიც სხვადასხვა ნიშნით მთავრობის მხრიდან შევიწროვებული არიან. ფონდის დახმარებით მათი განცხადებები ინგლისურ ენაზე ითარგმნება, გამოიცემა ბუკლეტებად და გაეგზავნება საელჩოებს, ევროკავშირსა და საერთაშორისო ორგანიზაციებს. ფონდის ხელმძღვანელი მეტრეველი იმედოვნებს, რომ მსგავსი ქმედებები საქველმოქმედო ფონდს დაეხმარება სამართლიანობის აღდგენაში და ფონდის ანგარიშს სასწრაფოდ მოეხსნება ყადაღა. საქველმოქმედო ფონდი ქომაგის წარმომადგენლები მოითხოვენ, რომ ფონდს ფუნქციონირების საშუალება უნდა მიეცეს, რათა უკიდურეს სიტუაციაში ჩავარდნენ მოქალაქეებს დაეხმაროს. ამ ადამიანებს უნდათ თავად დააფიქსირონ ის, რა ვითარებაშიც იმყოფებიან და რატომ აი ასეთი უსაფუძლო ბრალდებით დაგვიყადაღა კონტროლის პალატამ ჩვენს ფონდს ანგარიში. მითხრეს უნდა მომეტანა ჩემი ხელფასის ცნობა და დეპოზიტი ბანკიდან. ჩვენი ბანკი იყო საქართველოს ბანკი. დღეს აი სულ რაღაც საათნახევრის უკან მიუმართე ბანკს და მითხრეს, რომ ხელფასის ცნობა რომ გავცეთ, უნდა გადაიხადოთ 30 ლარი. მიმართავ კონტროლის პალატას. მოგცეს საშუალება ჩვენ რაღაც მიზერული თანხა პედაგოგებს რაც გვაქვს, ის მაინც ავიღოთ და დაუყადაღონ ის თანხები პედაგოგებს, რომლებიც პლუს არიან კოორდინატორები ნაცმოძრაობის, არიან თავმჯდომარეები კომისიის წევრები და პარალელად იღებენ ხელფასს.